მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ცოტა განსხვავებული ტიპის ვიდეოს გთავაზობთ. ეს არ იქნება სტანდარტული მეკარეებთან ჩელენჯი. არსებობს ასეთი ქალთა ეროვნულ ლიგაში გუნდი, რომელიც პირველ ადგილზეა, ნიკე ლუსო და ამ გუნდის სპორტულმა დირექტორმა დამირეკა, რაბა, რა შვებიო, მაგარი გოგოები მყავსო და ხო არ მოხვიდოდი და ხო არ გადაიღებდიო და პატარას ბურთს ხო არ გადაგახევდნენ თავზეო და რაღაცა ძალიან დაფორი აქდენი. დღევანდელ ჩელენჯში კი დამიპირისპირდებიან სვეტლანა გაბელაია, თქვენთვის უკვე ნაცნობი, ჩვენი ნაკრების დარაჯი, რომელიც უკვე იყო ჩემს არხზე. ბაქრა, ნაკრების ბურჯი და ერთ-ერთი მთავარი გოლიადორი. დანელა, რომელიც მოედნის სეტში ბუსსაც კი არ გაანავარდებს თავის ნებაზე. და ბოლოს, უბრალოდ ლიზი, ადამიანი, რომელიც დღემდე ძებნაშია იმის გამო, თუ რას უშვება მის ოპონენტს ამ ვიდეოში. მე კი თითოეულ მათგანს შევეჯიბრები მისივე პოზიციაზე და ვნახოთ, შეძლებენ თუ არა ჩემს დამარცხებას. აქვე შეგახსენებთ ჩემი მეგობარი კომპანია სეტატა სპორტი. აი ამ პრომო კოდით შეგიძლიათ რომ ერთ თვეს როგორც კი შეიძინეთ, მეორე თვე საჩუქრად გექნება. ანუ ივნისის თვეს ყიდულობთ და ივლისის თვე საჩუქრად მოგდით ერთი ერთში აქცია არის ასეთი მოკლედ და რავი დაიტაცეთ. 21 წლამდე ნაკრების თამაშები სეტატა სპორტმა გადაიბარა და აწი კი იცით სადაც უნდა უყუროთ და 14 ივნისს სპორტის სასახლის ამ ულამაზეს დარბაზში გაიმართება საფეხბურთო ივენთი, სადაც საქართველოს YouTube ნაკრები შეხვდება იტალიის, აზერბაიჯანის და ყაზახეთის YouTube ნაკრებებს. აღსანიშნავია, რომ აქ ძალიან ბევრი გასართობი ივენთი დაგვხდება, მათ შორის PVP Flows-ი, მთლიანი შემოსული თანხა რაც იქნება ბილეთებიდან, 100% გადაირიცხება საქველმოქმედო ფონდში და ამაში როგორც თქვენ, ისევე ჩვენ მივიღებთ მონაწილეობას და ეს იქნება საწინდარი საქართველოსთვის ძალიან დიდი რამის. თუ გსურთ ჩვენი დახმარება, ტიკეჯიზე შეგიძლიათ შეხვიდეთ და აი ეხლა სადაც ხედავთ რა ადგილზე ვდივარ, ეს იყო 20 ლარიანი ადგილი, ხო და დღეიდან აი ამ მომენტიდან შეგიძლიათ რომ აი ეს 20 ლარიანი ბილეთები 10 ლარად შეიძინოთ, კიდევ ერთი დამატებით შეგიძლიათ გამოიყენოთ ჩემი პრომო კოდი და ამ 10 ლარს კიდევ 20% დააკლდებათ. ასევე შესაძლებლობა გექნებათ აი ეს ბურთი მამარდაშვილის ხელმოწერით მოიგოთ, თუ კი ბილეთი გექნებათ ნაყიდი, აი აქ, აი ამ ადგილზე რენდომაიზერით 10 კაცი აირჩევა და გადაეცემა მამარდას ბურთი. წარმატებებს გისურვებთ. სვეტა ხარ ხოძე? ჰა? მაგარ ხოძზე ვარ. მაგარ ხოძზე ხარ? ხო, დამატოლე ერთ. წინაზე მეგობრებო გახსოვთ ალბათ სვეტამ არაჩვეულებრივი პერფორმანსი დადო და დღეს ეცდება რომ გამოასწოროს იქ დაშვებული შეცდომები. გოგოებო! ჰა! დიდი დანელ! ოპა! ბაქრა ერთი და მეორე მინდა! გოლია. აბა რა, აბა რა, ბაქრა. XL დაგვასპონსორე რა. ბაქრა ბონუსები იქნება, ჯიგარი ხარ. რა, მიდი ფატი. ოპა, ოჩაღ ბაქრა! აპა! არა, ნახე რა სხვა დგა აქ ბიჭო. სვეტ, მიდი. მიდი ლიზი. ოპა! გოიმე! კარგი, გასაგებია დღეს რაშიცაა საქმე. გასაგებია, ეხა ნახე ჩავდგები და მიდი რაბა, ნიხტუნავე ცხრიანებში. ბიჭი გაიწიე. ბიჭი გაიწიე. ლიზი გაისწორე, გაისწორე კარგად, აი ეგრე, გაუტანე. აბა რა, აი ეგრე რა, ეგრე რა. არა, არა, აღარა მეორე წარადის. დანელ, დანელ, შენია ეხა. მოდი. დანელ, ნახევარმცველებს განსხვავებული ფეხი აქვთო, გაგებული მაქვს. და დამიმტკიცე ეხა. ყველაზე მებრძოლი რო ხარ, ეგ ვიცი უკვე. დავიწყეთ? ნახე რა ვივაზელინე ბიჭო. ო! აი მე. ნინო არ მომკლა თქო. შიგნით აკეთებს ძალიან. აბა რა, დანელ. აბა რა, გენაცვალე. კაი, რამდენი გაუშვა, რომ გამახსენოთ? სამი გაუშვა. 6 და 3. ვაუ, რა მაგარი ხარ რაბან. მემზადება რაბანა. მზერი დააბნია, ვერ მიიღო ბურთი. ტათა! ლამის მოკვდა, ბურთს უყურე ხოლმე ხანა. ხა შენ დგახარ კარში და შენს გარდა ვის უნდა უყუროს რაბან, რა გჭირს? ვა, ეს ძალიან ახლო. გაჩუმდი. მიდი! რა მაგარი ხარ? უ, რაბან! რავი, მეც მიყვირს, მეც ვიცავარ. ახლო, ოპა! ვაუ! ბრავო რაბან. რა მაგარი იყო რაბან! საკაცეთი გაიყვანეთ. დამთავრდა ჩელენჯი. მიდი, ეხლა ორივე გაუტანე. შეგირექებს არ ახსენებენ. მიდი, მიდი, დანიელ! გოგო! Oh my god, რა მიღება? მიდი, ეხლა უყურე. ეხლა უყურე. იქეთ მისად დავაყო. ლიზი, შენ თუ გადამარჩენ. გვინდა? მიდი ლიზი. უი! უი! რა კარგი იყო. გინდაო? გაგიკეთო? ბრავო. მოვიგე, მაგრამ მე მგონი რომ ძალით ყველაფერი დადგმული იყო ჩემი აზრით. ფლანგზე ლობჟანიძემ ეს ბურთი კარგად უნდა მიიღოს, მიიღო, ჩამოიგო, შევიდა საჯარიმოში შევიდა გვირია! ბაქრა შემიტევს ორჯერ, მერე მე შევუტევ ორჯერ. შევიდა ცხე დაცვად? ო. კარგი, ერთი წაგართვა, ერთი მოატყუე. აუ, საჩემილია ამდენი. რა მხარი ჩამიდგა ჩემი? ცოტა ეჭვი შევიტანე ჩემს მამაკაცობაში. რა? ბაქრა მომიგო ეს ჩელენჯი. ოჩახ ბაქრა. აბა რა გეგონაო, აი დაახლოებით ეგ ის იყო. კაი, შემდეგი ლიზია. ზოგადად ჩემტევია ლიზი, მაგრამ დღეს დაცვაშიო დავდგებიო რა, თუ გუნდს ეგრე ჭირდებაო. შო? კი, შეგიძლია, დაიწყო. აბა რა, აბა რა. მე მაგარი დაღლილი ვარ. კარგია. კარგია, კარგია. ერთით ერთზე ფრეზე ვთამაშობ. რომ ორივე მოგებულები დავრჩეთ. ჯიგარი ხარ. ვახ, ჩემი, აი რა დრო დაგიდგა რაბან. კარგი იყო. რა გინდა იქ ხომ მაფორთხიალე მოპარული შეშტივით. მეტი რა გინდა? მე მეგობრებო, ვინაიდან რადგანაც ბევრი არაფერი ვიცი, რაღაც მაიმუნობებს ვცდილობ, რომ გამოვიდეს. ამიტომ უბრალოდ სტანდარტული გაცდენა არ იქნება. აბა რა, ბიჭო. რიცხვით გახარ? აბა რა, ბიჭო. აბა რა. აბა ვახ, ბოდიში. ბოდიში რაღაცეები მერთება ხოლმე. მომისმინე. შენ მაინც წამეც, ნაკრებში ხარ ხო შენ? კი. მართლა რა ნომრითა ხარ? 17. როგორ? ბევრი გაწმენდე ცხოვრებაში, რა უნდობლობით ხარ? ესე იგი, აი ეს წამი არ მოაშვა რა ბურთს. თვალი. სვეტას ძალიან დიდი მადლობა გადაუხადოთ მეგობრებო. ვარჯიშის მერე დარჩა დაქანცული, მიქანცული, დასიცხული. დანელა არის ნახევარმცველი. როგორ ტიპის ნახევარმცველია, იცი? აი კბილებით რო ჩაგახტება, აი არ გაგიშვებს რა და ეხა მაინტერესებს ტექნიკასთან, ეხა როგორ რას იზავს და რანაირად იზავს რა დანელა. ესეთი დავალება გვაქვს 10 წრე და მერე ვეცადოთ ზედა შტანგას გავარტყათ, ხო? მე დავიწყო? გათვლილი აქვთ ბიჭო, ამათ გონებაში აჯობებს, შენ გათვლილი აქვთ, იქ დავიღალე რაღაცა იცის და მიდი შენ დაიწყეო. 1 2 3 4 5 6 7 ვაიმე 8 9 კაი, დანელ, ეხა შენ მოდი. პატარა ტაქტიკური გათვლა ეს მეგობრებო, რომ დაიღალოს. 6, 7, 9. ვა! ხო მაგარი რთულია. 1 2 3 4 5 6 7 8 9 მე 10 არ აგებ. ვა! ვაიმე. 10. აი რა მოხდი? ვინაიდან და რადგანაც ყაიმია მეგობრებო, ერთ ჩელენჯს დავამატებთ, ეს დავდოთ და ამასთან ახლოს ვინც გააგორებს რა. ნახე როგორ ავითვისე, უცებ ფეხბურთის ისა. გოგოების ინსტაგრამები აუცილებლად აღწერაში იქნება მეგობრებო და ვისაც გინდათ დააფოლოვეთ გოგოები, მხარი დაუჭირეთ, ნაკრების ფეხბურთელები არიან უმეტესი ნაწილი და ჩვენი მხარდაჭერა ნამდვილად ჭირდებათ. კარგი, მე დავიწყებ. აუ არა ძალიან მომივიდა. ჩემზე ახლოს თუ გაჩერებ, მოგებული გაქვს ჩელენჯი. აუ ჩემი რა ძალა მიდგა, რას უტყავ. ხო, შენ აღნიშნე. განახებ მე შენ. მეგობრებო, რა თქმა უნდა დაუთმე. რა თქმა უნდა დაუთმე. ყოჩა. მადლობა ძალიან დიდი. განსაკუთრებული მადლობა აი ამ ხალხს, იქით კი რო გამოაჩინო. <laughs> კაი, აქეთ კი გადმოდის. განსაკუთრებული მადლობა. განსაკუთრებული მადლობა ჩემს მეუღლეს, რომელიც დავდაუზოგავად იღებს. დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი გოგოების ინსტაგრამები, როგორც აგიხსენით. იქნება აღწერაში, უქომაგეთ, უგულშემატკივრეთ. განსაკუთრებული მადლობა პაპელას, მადლობა დედაჩემს რომ გამაჩინა და რავი, რამდენი მადლობა გადავიხადო. რაღაცა დამავიწყდა მეგობრებო. და ისინი გაქ ხო? გააძრე. მეგობრებო, მე რაც შემიძლია რომ გავაკეთო მაქსიმალური ეს არის რომ სეტატას ყურე ძმა? კარგი, ეს სეტატას სამთვიან გამოწერას ვაჩუქებ გოგოებს და რავი ფეხბურთელები ხარ და გაგისწორდებათ ყველას, რა თქმა უნდა, ყველას გადავცემ სვეტას გარდა, იმიტომ რომ ფულზე გაიყიდა მეგობრებო და მე რო გამოწერა ნიკო. მერე რა დაამატებ, მერე სამ თვეს ზემოდან და ამომიცუცულებ სახლში. დანარჩენს, ვახ..